აუტიზმის შესახებ ცნობიერების ამაღლების მსოფლიო დღესთან დაკავშირებით ასოციაცია გურიაში შეხვედრა გაიმართა. ოზურგეთის თოჯინების თეატრის მსახიობებთან ერთად ბენეფიციარებმა თემატურ აქტივობებში მიიღეს მონაწილეობა. ღონისძიების ფარგლებში ნაჩვენები იყო ფილმი აუტიზმის სპექტრის შესახებ. შეხვედრას დაესწრო ოზურგეთის მერის მოადგილე სოფო რამიშვილი და მერის სოციალური სამსახურის უფროსი მარიამ დარჩია. ყოველი წლის 2 აპრილს აღინიშნება აუტიზმის ცნობადობის საერთაშორისო დღე. ამ დღესთან დაკავშირებით ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიამ გადაწყვიტა, რომ სხვადასხვა ცენტრებს ესტუმროს და ამ გადაწყვეტილების ფარგლებში ჩვენ ვստუმრობთ ასოციაცია გურიას. ამ დღის მიზანი არის, რომ ხელი შეუწყოს საზოგადოებაში აუტიზმის ცნობადობის ამაღლებას და ასევე აუტიზმის სპექტრის მქონე მოქალაქეების უფლებების დაცვას შეუწყოს ხელი. ჩვენ შევეცადეთ, რომ ადგილზე შევხვედროდით აუტისტური სპექტრის მქონე ჩვენს მოქალაქეებს და გაგველამაზებინა ეს დღე. 2 აპრილს ასოციაცია გურიამ უმასპინძლა აუტიზმის შესახებ ცნობიერების ამაღლების მსოფლიო დღეს. დღევანდელი დღე შეგვახსენებს, რომ განსხვავებულება კი არ უნდა გვაშორებდეს, არამედ უნდა გვაერთიანებდეს და რომ ყველაზე მეტი და ყველაზე დიდი მხარდაჭერა არის მიმღებლობა. იმედს გამოვთქვამ, რომ ერთობლივი ძალისხმევით შევძლებთ ხვალინდელი დღე იყოს უფრო მეტად ფერადი, ინკლუზიური და რა თქმა უნდა, უფრო მეტი სასიკეთო შედეგების მომტანი.